დროებით. მადლობა ნინო, ჩვენ კი განვაგრძობთ. იპოვე განძი ამ სახელწოდების თამაშს უნიქარტი თავის მომხმარებელს წელს უკვე მეორედ თავაზობს თამაშის მონაწილეების ძებნის ძირითადი არეალი კი მთაწმინდის პარკია. სპეციალურ ყუთებში კი უამრავი საჩუქარია დამალული, მათ შორის მთავარია იუნიტური, ანუ ანი მარღანიას სიუჟეტი ვნახოთ. გათამაშების დაწყებიდან დაახლოებით 5 წუთში ერთ-ერთ ატრაქციონთან აღმოვაჩინე ეს დამალული განძი. ქეთი ბეროშვილი ერთ-ერთი იყო იმ 200 ადამიანიდან, რომელიც მთაწმინდის პარკში საჩუქრების საძიებლად ავიდა. იუნიქარდის სახალისო თამაშის შესახებ მოკლეტექსტური შეტყობინების მეშვეობით შეიტყო. თამაშის დაწყებიდან 5 წუთში კი ყველაზე იღბლიანი მოთამაშე გახდა. ერთ-ერთ ატრაქციონში მან სასაჩუქრე ყუთი აღმოაჩინა, რომლის გახსნის შემდეგ გაიტკვა, რომ ქეთი იუნიტურის მფლობელი იყო და ზაფხულის ცხელ დღეებს სტამბოლში გაატარებდა. გადავწყვეტე მოსვლა, ჩემ მეგობრებთან ერთად მოვედი. ჩავერთი ამ სახალისო გათამაშებაში, იყო ძალიან აზარტული, ძალიან სახალისო და ნუ მოვიგე ერთ-ერთი პრიზი, ეს იყო უნიტური, რომელიც ერთ-ერთ ატრაქციონში იყო დამალული. იუნიქარდი საკუთარ მომხმარებლებს მთაწმინდის პარკში წელს მეორედ ეპატიჟება. იპოვე განძი ამ სახელწოდების სახალისო თამაშში ჩართვას ნებისმიერი იუნიქარდის მომხმარებელი შეძლებს. პარკში შესვლამდე მოხალისეებს სპეციალური რუკები დაურიგდებათ, რომელზეც დაწვრილებით ინფორმაციასთან ერთად პარკის ტერიტორიის ყველა ზონა იქნება დატანილი. განძი შესაძლებელია იყოს მთაწმინდის პარკის ნებისმიერ ტერიტორიაზე და ადგილზე. უბრალოდ ერთადერთი არ იქნება ჩაფლული მიწაში. <laughs> მიწას ნუ გათხრიან ჩვენი მომხმარებლები, ერთადერთი ამას ვთხოვთ. დანარჩენი შეიძლება იყოს ნებისმიერგან. აი ასეთი ყუთები იქნება განთავსებული და შიგნით უკვე წერია სახელწოდება თუ რა საჩუქარი დევს ყუთში. იუნიქარდი განძის მაძიებლებს 30-მდე საჩუქრის საძიებლად ეპატიჟება. თამაშის მონაწილეებს შანსი ექნებათ სასაჩუქრე ვაუჩერებთან ერთად კოსმეტიკური ნაკრებისა თუ სხვადასხვა ტექნიკის მფლობელები გახდნენ. პრიზები მოთამაშეებისთვის იუნიქარდის პარტნიორმა 25-მდე კომპანიამ დააწესა. თამაშის მთავარი პრიზი კი უნიტურია. იუნიქარდი ყველაზე იღბლიან მოთამაშეს ყვარლის ტბაზე გაუშვებს უქმეების გასატარებლად. შარშან ძალიან ბევრი და მრავალფეროვანი საჩუქრები გვქონდა, რომელიც ჩვენმა პარტნიორებმა დააწესეს და წელსაც საკმაოდ მრავალფეროვანია უკვე მათ ჩამონათვალი. მთავარი პრიზი იყო უნიტური, წელსაც გვაქვს უნიტური ყვარლის ტბაზე, რომელიც მთაწმინდის პარკის ტერიტორიაზე დაიმალება. დამალული საჩუქრების ძებნას იუნიქარდის მომხმარებლები მთაწმინდის პარკში შაბათს დილის 11 საათიდან შეუდგებიან.